მოგესალმებით რადიო მსმენელებო და ფეისბუქ მაყურებლებო, ეთერში რადიო საქართველოს 9:09 გადაცემით ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. მწვანე სკოლის კედელზე გაკეთებულმა წარწერამ ჯერ ამავე სკოლის მოსწავლის დაკითხვა, შემდეგ კი თვითმკვლელობა გამოიწვია. ამ საკითხზე საუბრობთ დღეს ჩვენთან ერთად არის სამოქალაქო აქტივისტი ნიკა რომანაძე. მადლობა ნიკა მოგზანდის სტუმრობისთვის. მე კი გადაცემის წამყვანი გიორგი ედიშერაშვილი ვარ. ნიკა, როგორ ფიქრობ შენ, კონკრეტულად ვის ბრალეულობა იკვეთება ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს სკოლის თუ საერთოდ განათლების სისტემის ბრალეულობამდე მივდივართ? აი შენ როგორც ერთი რიგითი ახალგაზრდა, აქტიური ახალგაზრდა, როგორ უყურებ ამ კონკრეტულ საკითხს? ისიც რთულია ახლა ვისაუბრო რომ ამ საკითხზე, რადგან არ დასრულებულა ჯერ გამოძიება, მიმდინარეობს გამოძიება და გამოძიების დასრულების შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე სხვადასხვა პრობლემებზე, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში მოცემული სიტუაცია იძლევა იმის საფუძველს, რომ ხდება სხვა რიგითი გადაცდომები და რის შედეგადაც ბევრი ფატალური ფაქტი ისახება შემდეგში. შესაბამისად, რთულია ვისაუბროთ ამ საკითხზე, მაგრამ როცა ვსაუბრობთ სისტემაზე და სისტემულ პრობლემებზე, თუ დავაკვირდებით, ბევრი სისტემური პრობლემა ზუსტად აქ შინაგან საქმეთა სამინისტროში იკვეთება. შესაბამისად, იძლევა საფუძველს ეჭვის საფუძველს ყოველ შემთხვევაში, რომ იცით რა იყო გადაცდომები, რომელიც ასე ვთქვათ, უნდა იქნას გამოძიებული. თუ გადავხედავთ სხვა ასე ვთქვათ ამ გავს გახმაურებულ საკითხებს, ისევ მივდივართ განათლების სამინისტროს, ასე ვთქვათ, გვერდზე გავწიოთ და ისევ შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურასთან მივდივართ. ამ შემთხვევაში განათლების სამინისტროს აი როლს როგორ ხედავდი შენ, რომ იძახიან, რომ მაგალითად განათლების სამინისტრო არ მუშაობს შესაბამისად, მე წამოვიდა იდეა, რომ აი ფსიქოლოგები შევიდნენ უნივერსიტეტში. ამ შემთხვევაში კონკრეტულად აი განათლების სამინისტროს რა უნდა გაეკეთებინა, რომ ეს მსგავსი ფაქტი თავიდან აგვერიდებინა? აი შესაძლებლობა მაინც ყოფილიყო რაღაც თორე. განათლების სამინისტროში არის ძალიან ბევრი პრობლემა, თუნდაც ის, რომ ტრადიციული მეთოდებით ასწავლიან ბავშვებს, თუნდაც ის, რომ კრიტიკულ აზროვნებაზე არ არის დაფუძნებული ჩვენი სწავლება. განათლების სამინისტროში, რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემაა. ზოგადად რას ნიშნავს, ანუ შეხედავდით და დაინახავთ ალბათ, რომ სისტემა უნდა დაინგრეს, გამოჩნდა ამის შემდეგ ეს ფრაზა საზოგადოებაში. არა, ის გაგონებული ფრაზა. დიახ, რომელიც მრავალჯერ იქნა, რომ მრავალ საუკუნეში გამოყენებული. წარმოვიდგინოთ პრობლემები წერტილების სახით, რომელიც დაკავშირებულია ერთმანეთთან და ქსელურ სახეს გვაძლევს. სწორედ ეს არის სისტემა, რომელიმე დაზიანების ან ჩამონგრევის შემთხვევაში მეორე მოხვება მას. დიახ, იცით რა, რომ ბავშვებს ჩვენ რომ არ ველაპარაკებით, რომ ნებისმიერ პრობლემას რაც არ უნდა მოხდეს, რომ სიკვდილი გამოსავალი არ არის, რომ თვითმკვლელობა არ შეიძლება იყოს გამართლებული. ეს არის პრობლემა, რა თქმა უნდა, განათლების სამინისტროში, მაგრამ აქ იყო კერძო სკოლაზე საუბარი და არ იყო საჯარო სკოლაზე საუბარი. კერძო სკოლა, ვიცით რა, იყო წამიკითხავს ასე ვთქვათ ინტერვიუები, სხვადასხვა სტატიები, რომ ვიცით რა, რომ დაალაპარაკებოდა დირექტორი, უფრო შეიძლება სხვა სახე მიცემოდა ამ საკითხს, მაგრამ მოდი შევთანხმდით, რომ ჯერ სახელმწიფომ, რომელმაც ბავშვებს დააწერინა და შემდეგ თვითმკვლელობისკენ უბიძგა, იმიტომ რომ არ მისცა საშუალება, რომ ეს პრობლემა სხვანაირად მოეგვარებინა. არ ყავდა გვერდში ის გომი ადამიანი, რომელიც ვთქვათ, გამომხედა, შეიძლება ყავდა ოჯახის საკითხი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. უნდა იცოდეს ბავშვმა, რომ იცი რა, თვითმკვლელობა გამოსავალი არ არის და ეს სკოლაში უნდა ისწავლებოდეს და არა ოჯახში. და თქვენ როგორ ხედავთ ამას კონკრეტულად? ფსიქოლოგები უნდა ხელმძღვანელობდნენ მიმართულებას და ისინი უნდა ასწავლიდნენ მსგავს საკითხებს, ანუ ისინი უნდა ატარებდნენ მიმართულებით იმ ტრენინგებს თუ საინფორმაციო შეხვედრებს, თუ რომელიმე პედაგოგები უნდა დატრენინგდნენ კლასთან რიგებლები? და იცით, ეს ძალიან რთული თემა, მაგრამ ჩემს ასე გაგიზიარეთ ამასთან დაკავშირებით. მასწავლებლები, რომლებიც ტრადიციული მეთოდებით ასწავლიან სკოლაში, შეუძლებელია მათი გადატრენინგება, ასე ვთქვათ, ეს იყო ბევრი მცდელობა მისი. მასწავლებლები, რომლებიც ტრადიციული მეთოდებით ასწავლიან და არ შეუძლიათ ახალი გამოწვევების წინაშე დადგნენ და არ არიან თანამედროვე სწავლების მეთოდებზე დაფუძნების, ასე ვთქვათ, შანსი არ აქვთ მათ, ისინი ჩემეს უნდა წავიდნენ სახლში და იმ მასწავლებლებს უნდა ჩანაცვლდნენ, რომლებიც ბავშვს დაელაპარაკებიან, ბავშვს მისცემენ საშუალებას, რომ თავისი აზრი დააფიქსირონ სხვადასხვა საკითხების მიმართ და არა ზეპირი განათლებით. ჩემი აზრი ამ საკითხთან მიმართებით ეს არის. მასწავლებელი უნდა იყოს მათი დღის წესრიგის შემქმნელი, რომ იცი რა, შეეცადოს, რომ მათ ესაუბროს, რომ იცი რა, ეს პრობლემები თქვენ უნდა შე, რა თქმა უნდა, იყო საუბრობდნენ, რომ ფსიქოლოგები უნდა შევიდნენ სკოლაში, რა თქმა უნდა, ვეთანხმები და ფიქრობ, რომ ფსიქოლოგები უნდა იყვნენ სკოლაში და კარგი ფსიქოლოგები მათ შორის. თუმცა ეს რაღაც მანდატურს იტყვიან ხოლმე, რომ მანდატურები არიან ფსიქოლოგები და შემდეგ გადამზადებულებია, მაგრამ ჯერჯერობით უყურებ, რომ
რომ სკავს საკითხის შედეგი არ მოაქვს ასე რა თქმა უნდა ბევრი სტრუქტურის მიდგომის აი სტრუქტურა როგორც უძგება და მათი პრაქტიკა რაც არის ამ საკითხთან დაკავშირებით თან ხვდებით იმაზე რომ ეს არის პრობლემა და უნდა გამოცხადდეს აი თქვენ როგორც ახალგაზრდას მომავალ შეიძლება გადაწყვეტილების მიღების პირი იყოს მაგრამ აქ ეხლა ამ წუთში როგორც რიგით მოქალაქე აქტიური ახალგაზრდა თუ გაქვთ აი თქვენი ხედვა რა უნდა გააკეთდეს სტრუქტურაში ამ შემთხვევაში გულისხმობთ კონკრეტულად შინაგან საქმეთა სამინისტრო რომელიც გამოიწვიეს ასე ვთქვათ ხალხიც ესე იძახს ზოგადად ესე ჩანს რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო ვინც ამ სიტუაციამდე მიიყვანა ეს ბავშვი და აი ეს სისტემა როგორ უნდა გამოსწორდეს აი თქვენ თუ გაქვთ თქვენი ხედვა თუ გიფიქრიათ ამ მოდი ცოტა რომ ვიყოთ ასე ვთქვათ რეალისტურად რომ შევხედოთ ამ საკითხს უნდა ვიცოდეთ რომ ძალიან დიდი ბევრი პრობლემა შინაგან საქმეთა სამინისტროში რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიციელი ბევრი პოლიციელი ყველა არა რა თქმა უნდა ბევრი პოლიციელი გავს მილიციელს ისინი ისეთ დაკითხვის მეთოდებიც არის ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირში როგორც იყო ასე ვთქვათ და ეს ჩარჩა ჩვენ საზოგადოებაში ჩვენ ვართ საზოგადოება რომელშიც არის ბევრად მეტი ცუდი სიტყვა ვიდრე კარგი სიტყვა ანუ ვიყენეთ უბრალოდ რა თქმა უნდა არის მაგრამ ვიყენეთ ეს სტრუქტურა ჩვენმა ჩვენ ჩამოვაყალიბებთ საზოგადოებამ ჩვენივე სოციუმში რომელიც უნდა დავანგრიოთ და ახლა უნდა აღვაშენოთ რასაც გულისხმობ შინაგან საქმეთა სამინისტროს რა შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროში ეს მეთოდები როგორადაც კითხავენ დღეს საზოგადოებას ბევრს რა თქმა უნდა მეც გეტყვით ბევრ მაგალითს რომ იყო გადაცდომები უნდა იყოს კაცრად გამოძიებული, უნდა დაისაჯონ ადამიანები. სამაგალითოდ რომ აღარ დიახ და შესაძლოა აღარ იქნება შემდეგ მიდრეკილება იცით რა ვიღაცა დავაშინოთ და სხვადასხვა მეთოდებით კი ბატონო, აი თქვენ აღნიშნეთ წეღან რომ საბჭოთა მასწავლებლებსო დღეს ვერ შეუცვლითო და ვერ დავატრენინგებთო. და ახლა რეალურად ჩვენ აი ეს რომლებოდიში ხართ, რომლებიც ასე ვთქვათ გამოწვევებისთვის არ არიან მზად. არ არიან მზად. აი იგივე სიტუაცია თუ არის მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროში და მაშინდელი კადრები მუშაობენ დღესაც და არ გვაქვს რეალურად იმის ბაზა, რომ ჩვენ სხვა კადრით შევცვალოთ ის. აი ამ შემთხვევაში რა გამოსავალს ფიქრობთ? თუ დრომ უნდა ასე ვთქვათ მოჭამოს ეს ადამიანები და შემდგომ ახლებს თან არა ეგრე არ ვფიქრობთ. წინა ხელისუფლება როცა და მასობრივი წმენდა სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროდან დაიწყეს. ასე სასაკობრივი მაგრამ დღემდე შემორჩა კი. ეხა ეიჯისტებსაც ეძახდნენ რადგან ბევრი ადამიანი ასაკის გამოწავინა, იმიტომ რომ ისინი არ იყვნენ გამოწვევისთვის მზად. არ იცით რა არის თუ იქნება სიმკაცრე, თუ იქ დაიჯებენ ადამიანები ამ საკითხის ასე ვთქვათ გადაცდომის მხრივ. არ ფიქრობ რომ იცი რა ისინი ბევრი უნდა წავიდნენ ახლა თუ რა თქმა უნდა სისტემატიური სახის მისცემს ეს ყველა რა თქმა უნდა შემდეგ უნდა წავიდნენ სახლში მაგრამ არ ფიქრობ რომ ყველა უნდა წავიდეს სახლში რა თქმა უნდა ბატონო ანუ მიდიართ ცევიქამდე რომ აუცილებელია ის დანაწესები კანონი რაც გაგვაჩნია და გადატრენინგებაც რომ იცი რა ეს გამოსავალი არ არის და პატარები არ უნდა დაიკითხონ ისე როგორც იკითხებიან უბრალოდ ბატონო როგორ შეაფასებთ ქუჩებში მიმდინარე ქუჩებში გაკეთებულ წარწერებს, იმ კონკრეტულ ფრაზას, რა ფრაზაც ასე ვთქვათ ტრიალებს სოციალურ ქსელებში, ქსელებშიც და ქუჩაშიც, აი და არა მარტო დედაქალაქში, არამედ სხვა რაიონებშიც აქტიურად გამოჩნდა ეს წარწერები კედლებზე თუ ასე ვთქვათ სასიარულ ბინიკებზე. რა მოქმედებს თუ არა ახალგაზრდებზე, მოქმედებს თუ არა იმ საზოგადოებაზე, რომელიც ქუჩაშია და ძირითადად უნდა აღმოჩნდეს აი ახალგაზრდებზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის სკოლასთან, უნივერსიტეტთან ეს წარწერები და რამდენად ზემოქმედებს და უბიძგებს ახალგაზრდას აი ეს კონკრეტული წარწერა სუიციდისკენ? იცით ეს საკითხი. აი თქვენც რატომ აინტერესებს ეს? თქვენც როგორც ახალგაზრდა ხართ და თქვენც ხვდებათ ეს ქუჩაში დადიხართ და ხედავთ. აი თქვენ როგორ გამოკიდებულება გიჩნდებათ და მოდი თქვათ რომ დასულ ადამიანებს შეგვიძლია დაუცხრათ შეკითხვა რომ ერთხელ მაინც თუ მსგავსი ფიქრი არ გაგჩენიათ რომ ამ ცხოვრების დედა შეიძლება გაგიფიქრებიათ მაინც. წარმოვიდგინეთ სახელმწიფო ჩვენ გამბედაობა ჭირდება რომ იცი რა ეს დაწერო, ანუ რატო დაწერო? ეს იყო პროტესტის გამოხატულება ამ ბავშვის მხრიდან, რომ რაღაც პროტესტი გამოხატა, რაღაც საკითხის მათ რაც აწუხებდა მას. ამით გამოხატა პროტესტის ზუსტად ეს იყო ამ ცხოვრების დედაც რომ დაწერა. წარმოვიდგინეთ ჯერ სახელმწიფო რომელმაც ეს დააწერინა და შემდეგ ფიქრობისკენ უბიზგათ ხო წეგანაც ახსენე. ყველა ბევრ მეს მის იმ საზოგადოების რომლებმაც პროტესტი ამნიშნად ამ საკითხით გამოხატეს რომ იცრა წარწერები გააჩინეს ქალაქში. მაგრამ რა თქმა უნდა ეს იყო, მაგრამ უნდა დასრულდეს, რადგან ზოგადად სუიციდი არის ძალიან საათი თემა და ფსიქოლოგი პატარებში და ახალგაზრდებში, ასე ვთქვათ, უბიძგებს რაღაც საკითხების მიმართ და ჩვენ ნახეთ რომ რამოდენიმე ახალგაზრდა მართლა მიმბაძველობით კი მოყვა რამოდენიმე შესაბამისად უნდა შევწყვიტოთ რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ გაუფრთხილდეთ ასე ვქო საზოგადოებას და სხვანაირი ხერხებით უნდა შევეცადოთ ამ შაუბნელი საკითხების მოგვარებას ჩემი აზრი ეს არის
კი ბატონო. და უკვე იყო დავწერეთ და უკვე შევამორჩა. საკმარისია და აღარ განვავრცოთ ისე როგორც ჯერჯერობით კიდე მიმდინარეობს ეს ასე ვთქვათ ამ კონკრეტული ფრაზის პროპაგანდა. რა თქმა უნდა. და ამას პატრიარქის გამო ეხმაურა და კონკრეტული ახსნაც მისცა ამ ფაქტს. მაგრამ ნახოთ როგორ გაგრძელდება ამის ფერე ამის პროპაგანდა. ამ საკითხის შემდგომ მოხდა ის რომ პოლიტიკური პარტიები სხვადასხვა ორგანიზაციებმა ეს საკითხი აიტაცეს და აი ამ ეს საკითხი ასე ვთქვათ პროცესის, აი რა პროცესის მიმდინარეობს პარლამენტთან, რა პროცესის მიმდინარეობს სხვადასხვა ადგილებზე, იმ ასე ვთქვათ პროტესტის ქარცეცხლში შეიტანეს. აი ამას როგორ უყურებ ხო? მე მაგალითად მოსახლეობისგან მესმისოთ, რომ იყენებენ პოლიტიკურად, აი ამ რაღაც ასე ვთქვათ რა შეხედულებებიც ეხავთ და რა მოთხოვნებიც აქვთ, აი მოთხოვნებს შეუმატეს და პოლიტიკური პლუსებიც. აი შე როგორ ფიქრობ, როგორ ხედავ ამ კონკრეტული აქტივ ადამიანების აქტიურობას ამ მიმართულებით? მოდით ვიმსჯელოთ ესე. ანუ რა არის პოლიტიკური პარტია, ვინ არიან პოლიტიკ პოლიტიკოსები არიან ადამიანები, რომელსაც ჩვენ თანხას უხდით ჩვენი გადასახადებიდან. იმ პოლიტიკურმა პარტიებმა, პოლიტიკურმა პარტიებმა, პოლიტიკოსებმა თუ ამ პრობლემებზე არის საუბრეს, რისთვის უხდით მათ ფულს ხო? მაგრამ რა თქმა უნდა, მესმის იმ საზოგადოებისაც, რომელიც ამობს, რომ იცი და მეც მესმის და მეც ვიზიარებ, რომ ეს არის ძალიან სენსიტიური თემა, რომელსაც ასე ვთქვათ, განსხვავებულ დამოკიდებულებით უნდა მოვეკიდოთ. ჯერ შობელს უნდა ვკითხოთ. ჯერ გამოძიება უნდა დასრულდეს ჩემი აზრით და უნდა ვაცადოთ ოჯახს, ასე ვთქვათ, გლობა, რადგან რთული თემაა მათთვის ამ საკითხზე, ესეთი საკითხებზე საუბარი მუდამ და უნდა ვადროვოთ და დრო ჭირდება ამ ყველაფერს და შემდეგ აუცილებლად ამ საკითხის მიმართ უნდა გადაიდგას სხვადასხვა ზომები. დაისაჯოს უნდა აუცილებლად ის ადამიანები, რომლებიც მიდანაც იყო გადასტომები. და უნდა მოგებოა გვაროთ შესაბამისად ეს პრობლემა. კი ბატონო, როგორც ახალგაზრდა ახალგაზრდებს, რომლებიც გვისმენენ ან გვიყურებენ და საერთოდ რომლებიც ამ საკითხს რაღაც ისე უყურებენ, რომ მაინც და მაინც ეს იყო ან სისტემის ბრალი, ან საერთოდ ჯერ ვერ გაურკვევიათ რა ხდება. რას ეტყოდი როგორც ახალგაზრდა ახალგაზრდებს ან ასე ვთქვათ სკოლის მოსწავლეებს? პირველ რიგში მეტყოდი იმას, რომ სიკვდილი გამოსავალი არ არის. მე ჩემი ღმარწმენით სიკვდილს სიცოცხლე ჯობს და დამერწმუნეთ, რომ იქნება ადამიანი, გამოინახება ადამიანი თქვენ სიერბლი, რომელიც გაგიგებთ, რომელსაც აუცილებლად ეყვარებით, არ არსებობს ეგეთი ადამიანი ამჯერად, რომელიცაც არ ეყვარებით და აუცილებლად უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი პრობლემა მოვაგვაროთ ისე, რომ ჩვენვე ზიანი არ მივიღოთ. უნდა მარტო უნდა ვიცოდეთ, გვახსოვდეთ და უნდა მიცოდეთ, რომ მარტო არ ვართ. ჩვენი საქციელით ყოველთვის ვიღაცას მაინც შეიძლება ზიანი მივაყენოთ. აუცილებლად დაელაპარაკეთ სხვადასხვა პრობლემებით უგექნებათ თქვენს თანატოლს, თქვენს მეგობარს, გამოინახება აუცილებლად თქვენს სანაცნობოში ეგეთი ადამიანი. და ეს ადამიანი რომელიც ზოგ ირჩიოს და გარიგოს, თუნდაც შობენი, თუნდაც შობენი. კი ბატონო. მადლობა ნიკა სტუმრობისთვის. მადლობა ხენ მოწერა. წარმატებები გისურვა. ჩვენი სტუმარი იყო ნიკა რომანაძე, სამოქალაქო აქტივისტი. გემშტობებით მოვალშაბათ ოშაბათამდე. ეთერში იყო რადიო საქართველოს ხმა 17:09 გადაცემით ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. მადლობა. ახალგაზრდა დროებით. Thank you.